გონსალო შე აიხლა შენიშნა გაყვება მალი იქით კუთხეში მაგრამ შეიძლება ცენტრისკენ გონსალო შე პასი პაკეხელიანი და ტამბე მაკრიფა სისტრაფე კიჩაუსრო აქ ალთუნაშვილმა აი ეს უნდა ჩაწვეს უნდა ჩაწვეს რამენაირა ფიქრებს გონსალო შე ისევ წავა გამწოლებას ერთი კაც მოტყובה შეუძლია გონსალო შე კარგი პასიც გასწრეს უკვე ვაგნერი მოძებნა ერთიერთზეა ცოლთან ვაგნერი ეხმარება მალი ვაგნერი და არტყა შეაგდო საბურთალოს კაპიტანმა გაგიმაგველაშულმა და მესამე გოლი უკვე აბა ვნახოთ ჯერ აქ ვაგნერ გონსალოვეშის პასი კარგი ჩართვა მალი და ფლანგზე ვაგნერი შევიდა საჯარიმაში კარგი ჩაწოდება რეხუიაშვილი ვისია ბურთო ვაგნერ გონსალოვეში კრისტიანოს წინააღმდეგ ტერა გავის რეხუიაშვილს თავით გამოვაქვს გადმოვადგენს კრისტიანო მაგრამ კარგია გონსალოვეში ვერ მიასწრებს ამბურს მაინც პრესინგი ბოლომდე საჭიროა უჯარიმოთ. კარგია ვაგნერ გონსალოვეში ბურთი. Добро лопта на десну страну. Три гаги Маргвелашвили. И сада покуша. Вагнер. Кубаце. Odletio kao da ga je pogodio brzi vlak. Wagner. Ali još uvijek nema pravih, dobrih akcija. Da. Wagner. Ima malo prostora na ljevom. Puno toga pokrivao. No da vidimo što će napraviti Wagner. Na boku je Mali. Wagner. Kako su zvali gruzijski Garinča. Evo sada novog pokušaja Oršića. Pokušaj dugom loptom, ovo može biti opasno. Wagner, ali je izgubio puno vremena. I još učvrstiti sredinu sa Šunjićem, Wagner je ipak nekako došao do lopte, a onda lošao bez lopte. Wagner.